რას ვქადაგებთ ჩვენ ქრისტიანები? რას ვამბობ? რომ ღმერთი შენშია და ადვილი საპოვნელია, ეძებე შენში. ეხლა ეს რას ნიშნავს? ღმერთი არის სამყაროს მიღმიერი, ტრანსცენდენტური. ეხლა მაგალითად რო ვთქვა, რომ ერთი გეხოცებით რა, აი სამი კუთხეში ღმერთი მიპოვეთ, იპოვით? ვერ იპოვით. სხვაგან წავიდეთ თუ გინდა, სხვა სივრცეში წავიდეთ. სადმე კუთხეში, კუნჭულში, სივრცეში, სადმე ღმერთს იპოვით, ესე გამანახოთ? ვერა. თუ გავზრდით აი ამ სივრცეს უსასრულოდ, გალაქტიკამდე, მეგა გალაქტიკამდე, ხო, აი სასადმე ვიპოვით? ერთსად ვერ ვიპოვით, იმიტომ რომ არსობრივად რა შეიცვლება? სამგანზომილებიანი სივრცე უსასრულოდ გაზრდა და მაინც ამ ერთი დიდი ოთახად იქცევა ეს ყველაფერი. სამ ღმერთს სივრცეში ვერ იპოვით. გუში მომავალს, მომავალში, ანუ დროში და სივრცეში ღმერთს ვერ იპოვით. რატომ? იმიტომ რომ დრო და სივრცე შექმნა ღმერთმა. ებას ახლა თანამედროვე მეცნიერებიც ამბობენ, დიდი აფეთქების თეორია ამაზე საუბრობს, რომ არც დრო იყო და არც სივრცე იყო და ესე ის ყველაფერი ერთდროულად შეიქმნა არაფრისგან. და წმინდა წერილის მეუბნება, აი ქრისტეზე პირდაპირ წერილი, ქრისტემ შექმნა დრო, დრო შექმნა ქრისტემ. ესე იგი ნიშნავს, რომ ღმერთმა ეს ყველაფერი შექმნა და თავად ეს ყველაფერი არ არის. შესაბამისად, მე თუ მინდა ღმერთი ვიპოვო, სადვეძებო. ღმერთი არ არის დრო, ღმერთი არ არის სივრცე, მაგრამ და ამიტომ დროსა და სივრცეში ვერ პოულობ. მაგრამ გამოცხადებით ვიცით ჩვენ, გამოცხადებით ქრისტიანებმა, რომ ღმერთი არის გონიერი და პიროვნული არსება. გონიერია ღმერთი. აბსტრაქცია არ არის, რაღაც ენერგეტიკა არ არის, როგორც აღმოსავლურ რელიგიებში. ღმერთი გონიერია. კითხვა ჩნდება, ხილულ სამყაროში ერთადერთი გონიერი ადგილი სად არის? მამა გითხარით? დია, ჩვენი თვარე კი არ არის გონიერი ადგილი. გალაქტიკა კი არ არის ანდრომედას გალაქტიკა გონიერი ადგილი, არც მზე და ასე შემდეგ. ერთადერთი გონიერი ადგილი სამყაროში არის ადამიანის შინაგანი სამყარო. ამიტომ ღმერთი როგორც გონიერი, დროსა და სივრცეში კი არ იძებნება, ღმერთი იძებნება გონიერ ადგილას. ეს არის ადამიანის შინაგანი სამყარო. მაგრამ ადამიანი ხო უნდა გახდეს ამის შემძლებელი, რომ ტრანსცენდენტული ყოფიერება შიგნით მოიძიო. და ღმერთი რო ადამიანად მოვიდა, ნახეთ რა მოხდა. ღმერთი წარმოიდგინეთ, ცოცხალი გონიერი ან პიროვნული არსება, მარიამისაგან მიიღო ადამიანური ბუნება და შეიერთა. როგორ შეიერთა, იცით? ღმერთის პიროვნება და ადამიანის იესოს პიროვნება ერთი პიროვნებაა. რას ნიშნავს ერთი პიროვნება? იესო ქრისტე ღმერთია. ჩვენ რო იესო ქრისტეს ვამბობთ, აი ნახეთ ჯვარცმა, ჩვენ არ ვამბობთ, რომ ესე იგი ცალკე იესო მოკვდა. ჩვენ ვამბობთ, რომ ღმერთი ჯვარს ეცვა. ღმერთი როგორ ეცვა ჯვარს? მაგრამ რადგან იესო ქრისტე პირველად ადამიანი კი არ არის, არამედ ღმერთია, ამიტომ ღმერთი ჯვარს ეცვა. მარიამმა გააჩინა იესო, მაგრამ ჩვენ არ ვამბობთ მარიამზე, რომ იესოს დედა. დაგიგია სადმე, რომ იესოს დედა, ან ქრისტეს დედა. დაგიგია დედა ღვთისა, ღვთის დედა, ღვთი. რატომ? იმიტომ რომ პიროვნულად, როგორც სუბიექტი, ვინც გაჩნდა, ის არის ღმერთი, რომელმაც ადამიანური ბუნება თავის თავში მიიღო. და რომ მოიგო, რა მოხდა? რა მოხდა და აი როგორც კინარო ცეცხლში შეიტანო, რა მოხდება? კინისთვისებებს ხომ მიიღებს? იესო ქრისტეს ადამიანურმა ბუნება მიიღო ღმერთისთვისებით, გამდიდრდა ღმერთისთვისებებით, გამდიდრდა ღმერთისთვისებებით და ადამიანური ბუნება როგორც ასეთი გახადა შემძლებელი, რომ მასში ღმერთმა იცხოვროს. და ჩვენ როცა ვეზიარებით საიდუმლოებრივად, მისტიკურად, სწორედ მის ადამიანურ ბუნებას უერთდებით, ამით ღმერთს უერთდებით და ჩვენი ბუნება იწმინდება და ხდება შემძლებელი, რომ ჩვენ გულში ქრისტე დამკვიდრდეს. ამიტომ ქრისტიანი არის ის, აი ვინ არის ქრისტიანი? ქრისტიანი არის ის, ვისში ღმერთი მკვიდრობს. და თუ შენში ღმერთი არ მკვიდრობს, ქრისტიანი არ ახარ, თუ გინდა ხუჯერ იყავი მონათლული და ყოველდღე ეზიარი. სიმონ ახალი ღვთისმოწყალე პირდაპირ ამბობს, რომ თუ ადამიანი ღმერთს ვერ გძნობს თავის თავში, ის ქრისტიანი არ არის. ჩვენ რო ღმერთი ვიგძნოთ, ეს დამოკიდებულია
ჩვენს გულის გაწმენდაზე. და სხვა თეორია სახარებაში პირდაპირ ამბობს უფალი. რწმენის ორ საფეხურს გვთავაზობს. პირველი საფეხური რწმენისა. მე იმას წამვარ, ვინ ჩემცნებებს აღასრულებს. და მცნებების აღსრულებას შედის ზიარებას მინდა გითხრათ. პირდაპირ გვეუბნება რომ ეს გააკეთეთ. და რწმენის მეორე საფეხური. ვისაც მე წამვარ, მის გულში გაჩნდება წყარო ცოცხალი წყლისა, საიდანაც მიედინებიან მდინარეები მარადული სიცოცხლისკენ. ეს ნიშნავს, რომ ჩემს გულში ფეთქავს საღვთო მადლი, რომელსაც ადამიანი რა თქმა უნდა გძნობს. აი ეს არის ქრისტიანი.